მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენს წინაშია სალვადორ დალის ტარო და ვისაუბრებთ თქვენს ჩანაფიქრებზე და მათი ასრულების პერსპექტივაზე, თქვენს წარსულზე, აწყოზე და მომავალზე. ნახოთ, შევეკითხოთ სალვადორ დალის აი ამ შესანიშნავ ტაროს დასტას, შევეკითხოთ და რა პასუხები ექნება თქვენთვის, ნახოთ აბა. შევეკითხოთ თქვენს წარსულზე, აწყოზე, მომავალზე, თქვენ შანაფიქრზე. და სათაურიც იქნება ასეთი: წარსული, აწყო, მომავალი, თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. როგორ ხედავთ თქვენ სალვადორ დალის ტარო? როგორ ხედავთ? მინდა აღნიშნო, რომ სალვადორ დალი ცნობილი მხატვარი იყო, სურიალისტი და სრული ათეისტი იყო, მას არ სწამდა ღმერთის, მაგრამ საოცარია, რომ აი ამ დასტაში უფალი იესო ქრისტე არის წარმოდგენილი, როგორც მოგიწოდებთ აი იმ გამოსახულებებით, თვითონ მხატვარი, შემოქმედი სალვადორი, მოგიწოდებთ, რომ იყოთ გაფრთხილებული, იყოთ მორწმუნე და იყოთ ღვთის მოშიში, თუ როგორ გითხრათ, არის ასეთი არგანები და რომ იწამოთ ღმერთი. საოცარია რა, თვითონ ადამიანი, რომელიც იყო ათეისტი, სხვებს მოუწოდებს, რომ იყვნენ ღვთის მოშიშები. მოდით კარგით შევხედოთ. ესე იგი, პირველი, ეს არის მთავარი ასპექტი. თქვენ ხედავთ, როგორ ხედავთ თქვენ თქვენი დარდები, რა ხდება თქვენი დარდები ჩანს აქ, რომ როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, შებოჭილობა ჩანს ყოველი მხრიდან, ჩაკეტილობა, ბლოკადა, უიმედობა. რატომ? სანამ ცოცხლები ვართ, ჩემო კარგო, ყოველთვის არის შანსი, რომ თავი დავახციოთ რაღაც სას. ყოველთვის არის შანსი, იმიტომ რომ ამისთვის ადამიანს ღმერთმა მისცა ჭკუა, გონება, მხედველობა, სმენა, ორი ხელი, ორი ფეხი, უნარები, გონება, აზროვნება და მეტი რა ქნას სამყარომ, ხო? ამიტომ ეს ჩვენზეა უკვე დამოკიდებული, ყოველთვის არის გამოსავალი, რა თქმა უნდა არის გამოსავალი. აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები. თქვენ, რომელიც ფიქრობთ, რომ ეს არის შეუძლებელი თქვენთვის, თქვენ უნდა, ესე იგი, ცდებით რა, მოკლედ ამის თქმა მინდა, თავარია აქტივობა, თავარია იაქტიურად აქტივობაში გადავიდეს თქვენი პასიურობა. ხომ გესმით? აქტიურობაში გადავიდეს პასიურობა და თქვენ დაინახავთ გამოსავალს, გზას. თქვენ, რომელიც დაბნეული ხართ, აი ნახეთ, როგორ დაბურულ ტყეში მიდის ის კაცი, დაბნეულობა, და თქვენ ვერ ამჩნევთ გამოსავალს, ეჭიდებით რაღაც აბსურდულს, ეჭიდებით რაღაც ხავს, ასე ვთქვათ. ხავს კი არ უნდა მოეჭიდოთ, არამედ რეალური გზები უნდა დასახოთ და აუცილებლად ნახავთ თქვენ ამ გზას, აუცილებლად. აბა ნახოთ, ესე იგი, თქვენ ეხლა აი ამ გამოსავალს როგორ ნახულობთ? აბა ნახოთ, შევხედოთ. ამოდის მზე, რა თქმა უნდა, ეს იქნება მეორედ დაბადება, მინდა გითხრათ, მეორედ დაბადება, რომელსაც რაღაცა აი ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, იცით? რაღაცა დიდი განსაცდელის მერე თითქოს ახალი ცხოვრება, ახალი ეტაპი, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი ციკლი. და ნახოთ აბა ეს ახალი ციკლი როგორი იქნება. ანუ ჯერ მოდით, ესე იგი, ეს იყო აწყო, რასაც თქვენ ეხლა განიცდით. ეხლა შევხედოთ წარსულს. წარსული. აქ ჩანს წარსული ადამიანი, რომელსაც აქვს ორი არჩევანი. ორ არჩევანზე ვერ გაუკეთებია, რომელს გაყვეს, რომელი ერთს ეყრდნობა, ერთს და მეორე კი რჩება ისე, როიტყვენ აი გაუთვალისწინებელი. თითქოს იცით რა არის თქვენს თავში, ძალიან ისეთი აზრებია, დაბნეულობა, დაბურულობა, აი რაღაც აი ესეთი. აბა ნახოთ, შევხედოთ. თან ამავე დროს თითქოს მომავლის შიშიც.
ეს რა არის? ეს არის შვიდიანის კვერთხები. რატომ არის ეს კონფლიქტური სიტუაცია? კონფლიქტური სიტუაცია, როცა ადამიანები ერთმანეთს არ უთმობენ და აი ეს სიტუაცია, რომელიც არის მოკლებული დათმობას, მიტევებას, სიყვარულს, დაუთმეთ ერთმანეთი ადამიანებო, დაუთმეთ დიალოგის გზით. მოგვარდება ეს სიტუაცია, დიალოგის გზით დაშუშმინდება თქვენი ეს სიტუაცია. ასე რომ ეცადეთ რამენაირად გაუგოთ ერთმანეთს, დასხდეთ ორივე მხარე, შეიძლება რამდენიმე მხარე იყოს, ადამიანების ჯგუფი ჩანს 1 2 3 4, 4 ადამიანი შეიძლება მეტიც, რომლებიც ცდილობენ თავისი აზრი გაიტანონ, თავისი აზრი შემოგახვიონ, მაგრამ მოусმინეთ მათ, მოусმინეთ ზრდილობიანად, პატივი ეცით მათ აზრს, ხო შეიძლება რომ პატივისცეთ მათ აზრს, ხო და აი ასე მოიქეცით. და ნახოთ აბა მაინც რაზე გავლენას მოახდინეს ამ ადამიანება. საუბრობ წარსულზე. ეს რა არის? ეს არის სამართლიანობის არკანი. სამართალმა პური ჭამა. კი ბატონო, ძალიან კარგი. რაც სულიერებასთან არის დაკავშირებული, რაც უნდა მომხდარიყო თქვენ ცხოვრებაში. თუმცა ვიღაცები დაზარალდნენ აი ამ ამბით. ვიღაცები და მოხდა აღდგომა, რეაბილიტაცია, ფეხზე დადგომა. თქვენ გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან. გამოდიხართ სიტუაციიდან, თუმცა იყო მტკივნეული. ძალიან ისეთი განსაცდელი ემოციები, ნერვიულობა, შეიძლება ცრემლიც. რთული სიტუაცია. წარსულში, რომელიც ნაწილობრივ მოდის აწყოშიც, მაგრამ აწყოში უკვე ჩანს, რომ თავს აღწევთ. ეს მეორედ დაბადება. მეორედ დაბადების ტოლფასია, ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ გამოდიხართ აი ამ სტაგნაციის პერიოდიდან, როცა ადამიანი ვერ ფიქრობს, არ ფიქრობს, არ მოდის არანაირი რჩევა სამყაროდან, არავისგან, ვერც ინტუიცია ვერ კარნახობთ ვერაფერს, მაგრამ არის გამოსავალი, როგორც გითხარით, პოულობთ ამ გამოსავალს და აი ახალი ეტაპის იწყება თქვენ ცხოვრებაში. ეხლა ვნახოთ ჩვენ მომავალი. მომავალი რა მოდის მომავლიდან? საინტერესოა, ხო? მომავლიდან თქვენ იმსახურებთ. ცხოვრება კიბია, სადაც არის დაღმართი, იქ არის აღმართიც და პირიქით, სადაც აღმართია, იქ დაღმართია. თქვენი ცხოვრება წარსულიდან მოდის, აწყო გამოიარეთ და მომავალი ვნახოთ ეხლა. მომავალი, საოცრება. საოცრება, დავითვალოთ ეხლა 1 2 3 4 5 6 7 8 9 9000. 9000. ეს არის მატერიალური კეთილდღეობა. აი რაღაცა გვირგვინს იდგათ თავზე, გამარჯვების ტოლფასი. ეს შეიძლება იყოს სასამართლოში გამარჯვება. ეს შეიძლება იყოს პირად ურთიერთობაში გამარჯვება. ეს შეიძლება იყოს ფინანსური გამარჯვება, ბიზნესში გამარჯვება. მოკლედ, მატერიალურ დონეზე გამარჯვება. მატერიალურ დონეზე. რაც მინდა გითხრათ, რომ დიდი აი შრომის, დიდი შრომის შედეგად არის მიღწეული, დიდი ნერვიულობის ფასად არის მიღწეული. დიდი ნერვიულობისა და შრომის ფასად არის მიღწეული და ვნახოთ ამ ეს თქვენი მატერიალური მდგომარეობა რას მოგიტანთ. ეს არის სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხი. ვინ არის ეს პიროვნება, ვინც თითქოს ზურგშექცევით დგას თქვენთან? ეხლა უკვე საუბარია პირად ურთიერთობაზე. ზურგშექცევით დგას თქვენთან, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, თქვენ კი გონიათ, რომ ეს გადის, მაგრამ არა, სულაც არ. ეს გაგვერდებათ თქვენს რეაქციებს, თან უნდა ამ სიტუაციაში ყოფნა, თან თითქოს გაჩვენებთ, რომ არ უნდა, აი რაღაცა ისეთი. აბა ვნახოთ თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაერთო. ხო, აქ არის კონფლიქტური სიტუაცია. მოკლედ, თქვენ იმდენად გიმართებთ მატერიალურ კუთხით, მატერიალური მიმართულებით, მაგრამ პირად ურთიერთობას რა ვუთხრათ? რა ვუთხრათ კი არა, და რა გავუკეთოთ, რომ აქ არის ცოტა დაულაგებელი სიტუაცია. დაულაგებელი სიტუაცია. მაგრამ რა არის იცით, ვისაც გასვლა უნდა ჩვენგან, გავუშვათ რა. გავუშვათ, იქნებ ის არ არის ჩვენი ბედი. გავუშვათ. სამყაროს ასე ნებავს, ის გვიფრთხილდება ჩვენ.
ვიღაცები გაყავს ჩვენი ცხოვრებიდან, ვიღაცები შემოდიან ჩვენ ცხოვრებაში. ვინ შემოდის, იმას დავაკვირდეთ, ნახოთ, შეიძლება ისიც უნდა გავიდეს და მოკლედ, რომ რაც ვინც არის თქვენი ბედი, ის დარჩება თქვენს გვერდით. აი ასე შევხედოთ ამ სიტუაციას. ვინც არის თქვენი ბედი, ის დარჩება თქვენს გვერდით. აი ესეთი იყო თქვენი პასუხი. და ბოლოს შევეკითხოთ სამი არკანის ინფორმაციით თქვენი მომავალი, თქვენ ჩანაფიქთან დაკავშირებით, როგორ ხედავს სალვადორ დალის და სტა. თქვენი მომავალი თქვენ ჩანაფიქთან დაკავშირებით, როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო. თქვენი ჩანაფიქრი სამომავლოდ ფორტუნა. ამოდის ფორტუნა, ბედი გიღიმით. თეთა, რასასწაულია, ხახლო, ვინც ახლა მისმენ, თქვენი ჩანაფიქრი 100%, რომ ასრულდება. აი ისე, ეს არის თქვენი ბედი. თქვენი ბედი, ფორტუნა თქვენს ინტერესებით ტრიალებს, ბედის ბორბალი თქვენი ინტერესებით ტრიალებს. აქ ჩანს, ესე იგი, ნახეთ, 10-იანი მონეტები, უზარმაზარი გამართლება, უზარმაზარი წარმატება. უზარმაზარი. აქვე უნდა გაგაფრთხილოთ. იმხელა წარმატება და იმხელა ბედნიერება მოდის, რომ ფრთხილად იყავით, შემოკარგო, გაწონა სწორდით, მიიღეთ როგორც სამყაროს მადლი, მადლობა უთხარით სამყაროს და ამავე დროს ფრთხილად იყავით. წყალქვეშა დინებები, სადაც არის დიდი წარმატება, იქ არის წყალქვეშა დინებებიც. გაითვალისწინეთ, დიდი სიფრთხილით უნდა გაიაროთ აი ეს წარმატების გზა. ეცადეთ, რომ ეს მიიღოთ, სტაბილურ მდგომარეობაში გადააქციოთ აი ეს. და არა ისე, რომ მოვიდეს და მალევე წავიდეს. არა. სტაბილურად მიიღეთ ჩუმად, ბევრი ლაპარაკის გარეშე, ეს არის ღვთისმადლი. არ გინდათ ბევრთან ამისი გაზიარება და ბევრთან ლაპარაკი, რომ აი ესე ვარ, ისე ვარ, აი ესე წარმატებული ვარ, ისა ესა. ჩუმად გაატარეთ აი ეს თქვენი საქმე და ღვთის მიმართ მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ. ღვთის მიმართ. აი ასეთნაირად შემოკარგებო. დასკრინეთ ეს ულამაზესი ორი არკანი სალვადორ დალის დასტიდან. ამოვიდა ფორტუნა და 10-იანის მონეტები. დასკრინეთ და შეინახეთ, შემოკარგებო, ეს არის თქვენი პროგრამა, თქვენი გზამკვლევი მომავლისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად აი ამ შვენიერი ინფორმაციის გაჟღერების მომენტში. იმიტომ რომ მიყვარს ხოლმე, როცა კარგი ინფორმაციას ვაჟღერებ, რაღაცნაირად მიყვარს ვიღაცა რომ ისმენს და თქვენ ვიღაცა არ ხართ. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი და ძალიან ძალიან მიყვარხართ. ვინც იწერს ჩემს არხს, ვინც ხართ ჩემთან, ჩემი გამომწერები, ყველანი ძალიან მიყვარხართ და დიდი მადლობა თქვენ ყველას, რომ მისმენთ, რომ მიყურებთ ყოველდღიურად. ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577743. ვიმეორებ 599577743. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გინდათ. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი, თქვენივე ჩართულობით ვისაუბროთ ტაროსთან ერთად. ჩვენ სამნი, თქვენ, მე და ტარო. თქვენ შეკითხებით, დაუსვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. მე ვიქნები როგორც შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. ასე მუშაობს პერსონალურად გაშლის დროს ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა ქონოდეთ და სურვილები აქ სრულებოდეთ. ბედნიერი მომავალი თქვენ. მომავალ შეხვედრამდე.